خوش خالم آقا دایی مالا باشه با باری بودن شب داد شدیدی شدید داده میزاد داری چنگم ریلیم Jobba me var Beatrice da ekhla vart kustvaze da unda viseino da maghla mashin da avide da herbariumi unda gavaketat da beuri ragatsebi unda unakhon herbariumi potlebi unda dakrepo da miatsenpo khakhals khakhals qavilebi egeri da magebi ayes senarebi tsuna unakhot es ari dani chemi zma ეხლა ოპერატორი ვინც არის ეგ არის мама ეს არის ჩვენ დედი კოკეთი ეხლა პატარა ბილიკი ვნახეთ და ბუმბულების ჭალა ვნახეთ აი ესეთი ხო აი აქ არის გადასახედი აი აქ ჩდებიან და ეხლა მან მივდებართ სადა მე აქ მივარ ხო ის შენ რაში აგრო მანახე აჰა, ესე იგი შენ აგროვე ფოტოს. ნახეთ რა ლამაზი ფოტოები ვიპოვე. შუაში ეს. ნახე, ესეც რა ლამაზია ბიატრის. აა, რა ლამაზია. აა, ცოტა რთული გზა არის, ხო, ბავშვებო? ეს პირველი გადასახედია ჩვენთან და ეხლა თითქმის მთელი კუსტვა ჩანს, ბავშვებო. და დიდებოთ. ნახეთ იქ სვანური კოშკია. აი. ვა, სვანური კოშკიც აღმოაჩინეს. გზა. ცოტა ცინეკტორია. ზალამაზია. უბრალოდ დანი წუწუნებს. ხო. უბრალოდ დანი წუწუნებს. დედი კი არ წუწუნებს. მაგრამ ლალამაზია. დანი, ჩვენ სადაც მივდივართ, ბულბულის ჭალები როქვია. როგორ გონია, როგორი არის? მამაზია მე მაგათავად იმიტომ არის შულ მაღალ ი ფოთხორებია და ხეები და ხარშა აი დანი შენ რამდენი წლის ხარ შეგვახსენე 5 5 არ ხარ 5 ოხი აი გადასახედთან. მე გადასახედი და რა გამოჩდება? ნახე ამ თლიანი კუსტვა და თემქაც თლიანი თვილისი. თლიანი თვილისი და მთავარი რა ჩანს ჩვენ წინ? ჩქარა ჩქარა წადი. ჩქარა ჩქარა. ჩქარა. რა გამოჩდა? რა ჩანს? თაწმინდა. აი ხა თაწმინდაზე ძალიან მაგარი ყოფნა. რაღაცებია ბატუტები, რაღაცები. კიდე იქ ხედავ ეშმაკის მორბას. არის პალაკამი. ანძასაც ხედავაი? ბეთი. აბა შენი აზრით. რატო არის საჭირო? აი ესეთი სალაშქო ფეხსაცმელი შენ რო გაცვია? შენ რო გაცვია? იმიტომ რომ არ წავიქცეთ და ფეხი რო მარვიდგინოთ. ასე ჯობს ან სალაშქო ფეხსაცმელი უნდა ჩაიცვათ, ან სპორტული რომ არ წაიქცეთ. მე ფეჩენია მოიპარეთ. მე მოგშიგა. დაბობა. მე გამრიელი პეჩენია არის. გამრიელი პეჩენია. კალი რისთვისაა საჭირო? რისთვის რომ დალიო. ვიდრე დაღვარო, კორონავირუსი რომ იყო არ დაშენებდით და მოვიწვინე სახლში და ეხლა წავედით სალაშქროდ. Good. დანი, შენ იყავი აი ამ ხელა რო დაიწყო ჩვენ მოგზაურობა, ხო ეგრეა? ხო. მე ეს ფისეთ არის ყავი. ადამიანები. ყვა არ შანა.
პირველი ჩვენი ყვავილი რაც ვიპოვეთ. რა ლამაზია, ნახეთ. აი, ისთვის მაგრამ? ისთვის და ჰერბარიუმის. მოდი, ახლა წავიკითხოთ. დედიკო წავიკითხავს და გვეტყვის დანი ფრთხილად. ბაწმინდის პარკი იქა. ოდიმი. ბულბულების ჭალაც იქა, ბუნების შემეცნებითი ბილიკი იქა. იქეთ კუსვა. ჩვენ გვაინტერესებს უკან. ბუნების შემეცნებითი ბილიკი. და ბულბულების ჭალა. ხო. ჩვენი მის მყვადი უნდა. რა? ისევ აქ მოვედი? ანი იქეთ არის. აქეთ არის ვაკე საბურთალო, იქეთ ჩუღურეთი, აა მთაწმინდა ვერა. და ვაზის უბანი ჩანს. თვით ხოლობ. აღარ დაიმალა. და გაშვებამ. ზამთარში შემიძვათ ჩვენ და შეიძლება ბევრი რაღაცა გაჩვენოთ. მანდალი ქვა. მანალექი ქანები. ქვა. ქვიშქვა. ქვა. თიხნარი. თიხა. ესენი გველოდება წინ და ნახ. ოჩინ გვერობა და ისმენ. რა? მაგავჟალები ხო? აი ხო გიხაეთ, რა ლამაზი ტყე არის. ეხა დედიკოსგან თარგმნა გჭირდება რა არის ოზალები. ოზალები დინოზავრები. აი ახატია მუცელზე. დანიშენაზე. ოზალები დინოზავრები. ანუ ჩვენ მაშინ არ ვიყავით. დაბადებულები და მაშინ იყვნენ დინოზავრები. მე მოგწდნენ და მე ადამიანები გავხდით ჩვენ. თეორია იცი რა არის? რა არის და მაიმუნი ხო არის? და მაიმუნი ხდება ადამიანი, ნენელა იზდება და ადამიანი ხდება. ამას ქვია დარვინის თეორია. ნახე დადი ლადი. მემი მურადათვი გერი. აა, ეხლა უნდა გამოვიცნოთ, თან წავიკითხოთ, ხო? თუ არა გამოვიცნოთ. ეს ნაკვალებია? გელი. ეს ვინ არის? ეს მგელია? ესა ირემი. ჩემს ნაკვალები ნახოთ, აბა. ეს არის ირემი. ეს არის გეგ. ესეთი შემეცნებითი დაფა ხდება, სადაც ცხოველები და თავისი ნაკვალები. უნდა გამოვიჩნდეთ რომელიცა. აი, მოდი. აჰა, დათვი. დათვის არის, მგონი ეს. ეს არ არის. ო, აშკარად ეგ უნდა იყოს რავი. მეტი არ არის, გოლდ არის. ეს არის დათვი. აი, დათვის. ეს არის ადამიანის ფეხები მით. აჰა. მიხედი. და აქვემოთ რა არის? ფოცხვერი, ირემი, ამა ეს. მურადათვი. მურადათვი. მერე? თან აქ რა ცხოველებიც არის დახატული, ხო? რა ჩვენები? საქართველოს ყველა ცხოველი არის. გავიდა ამე სადახში. იდენტიფიცირებულია ფრინველების 31 სახეობა. რამდენი სახეობა? 31 სახეობა. მეტი წარმოგიდგენი ამდენი ფრინველი? გაზაფხულის პერიოდში ყველაზე ძირად ხდება შაშვი. წარმოაჩინე, წავედით. მარი, ეს ალი ბადა. აბა. ყველა ბადა. შუა. ვაუ, რა მაგარია. მგონი აქაც შეგვიძლია კოსმოსის დანთება, ხო? ბავშვებო, ეხლა უნდა დავანთოთ კოცონი და სასისკები, პატარა სასისკები უნდა შევწვათ. პატარებო, შეიძლებათ. წვარი უნდა შევდოთ, მე დაჩი შადაშა იმალება, თუთი ხოშიშა, ხაბიშა, ლამიშა. სასაცილო ჩავიძვაი, ზასაცილო არის. არა, შეშიშილო, არა, თუთი ხუში ხედავთ. ჩვენ გვაქვს ესეთი ჩხილები და ესეთი სოსისი. ჩვენ უგეუნებოდით ესეთი პატარები სოსისი. აი ნახეთ რო პატარები არის. ხილოთ? ეს ხელია. ბავშვებო, ნახეთ. ესა? ხილია? აა. ფრემანტელი ჩვენი საჭირო. იმედია გვეყოფა. იმედია მართლა გვეყოფა. აში რა? ეს შადიტი. ვაი, შეიძლება ფოტოს გადაფიშე. ეს ცეცხლი. ნელაპეს. ესეც ამათი მწვარი. მამშენ, რა კაია. ეს აკრიალეთ, აი ეგრე. არა, ეს
არი? 1 2 3 შენი წოდი მზად არი. აი, თან კიდე ამატებს. მე ნახეთ რა მაგრად დაუბრა. ჩანგემრელია. ჩანგემრელია. რაღაცა მინდა გითხრათ. ნაგავი არ დაყაროთ ამ ტყეში. არ შეიძლება. არ შეიძლება. აი ესე უნდა წაიღოთ სახლში. და ეხლა ისევ გავშიშო. გზას. მე აგახარო. ბეთი, ნახე? იქ არის ჯოხი ჩამოკიდული. ხო. მიდი, აიღე. დაიჭირე ხელში. და დაარტყი თითო ხეს. და ნახოთ რა ხმა იქნება, აბა. მაიცა ჯერ დანი გაერკვიოს. აი. რაღაც სხვადასხვა ხმები აქვს. ახლა უნდა ჩვენ გვქნათ ჩუპაჩუპსების ჩელენჯი. ის რა უნდა ჩუპაჩუპსი გვაქვს? 1 2 3 4 5. ანუ ერთი რჩება. ხო, ერთი რჩება. მე ეს მინდა. უნდა დამოკ. ვინც მოასწრებს ისა და მოდი შეშე რომ მიგინდა. აი ეს რა ვიღო? კაი აი. მე და მომწეს ნაირები. თქვენ გეშინიათ კაქტუსები? მე გახილივად. გაშხვენებთ ხო? ჩემო გადავბუნდი. მე უნდა დავბუნეთ. და ახლა უნდა გავაკეთოთ ჰერბარიუმი. აი მაითვის დაგჭირდება ეს ორი წebo. ეს ბავშვებისთვის, ეს დიდებისთვის, მამიკონო დაგვეხმაროს. აქ ლამაზი ფოთლები. რა ლამაზებია? ნახეთ რამდენი ფოთოლი გვაქვს სხვადასხვაერი და ნახეთ რა ლამაზი ყვავილები გვაქვს ცოტათი. ეხლა უნდა დავაწყოთ ფოთოლი. მოდი დავაწყოთ. ქეთი. ბოლოლია და რაფერია? ეს თორთები ჭადრის უნდა იყოს. და ეხლა მე მივაწედებ ერთ ფოთოლს, ნახეთ? და მარწყვის და ეგ ვიცი და ეს ჭადარი თუ არ ვცდები. თან შენ დაფრის. აი. ჯერეს გამიხი. ჩემი ლამაზი შედეგები, ეს არის ჩემი დედიკოსი, ეს კიდე ჩემი, ეს ხიდი არის, ეს კიდე გოგონა. გოჩვენე. აჰა. ეს ფლამინგოებია, ეს კიდე გოგონა გადადის ხიდზე. აჰა. ანუ ესეთ კრეატიულ რაღაცებს გაკეთება შეიძლება ფოტოები. დიახ, დიახ. დიახ. ხომ შეგძლიათ ფანქრები გამოიყენოთ? მე ფანქრები გამოვიყენე გოგონასთვის სახლისთვის. აი, ნუ ფოთლად, ფოთლებით, ვერ შემოვიმოვლებით. კვეთსავით. კვეთს თადით. აკა